მშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება 76 მილიონი დოლარით ბიძინა ივანიშვილის საქართველოს უმსხვილესი პანამელი ინვესტორია. კერძოდ 76 მილიონი დოლარით ტურიზმის განვითარების ფონდი საქართველოს ტოპ ინვესტორების ათეულში 2018 წელს განხორციელებული FDI-ის შესახებ სტატისტიკური ინფორმაცია BMG ტურიზმის განვითარების ფონდიდან გამოითხოვა. 76 მილიონი დოლარი არის ჯამურად დახარჯული 2018 წელს ტურიზმის განვითარების ფონდის პროექტებზე. ტურიზმის განვითარების ფონდის საინვესტიციო პორტფელში 10 პროექტი ერთიანდება, რომელთა ჯამური საინვესტიციო მოცულობა კი 717 მილიონ დოლარს უტოლდება. პროექტები, რომლებიც თბილისში, გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში, კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში განხორციელდება, მშენებლობის სხვადასხვა ეტაპზე განუცხადეს BMG-ის ფონდში. შეგახსენებთ, საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი 2014 წლის 3 ნოემბერს დაფუძნდა კომპანიის იურიდიული მისამართი ქართულ სათაო ოფისში, ჭავჭავაძის 29 ეტაჟში მდებარეობს. მისი დამფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი არის პანამურ ოფშორში რეგისტრირებული კომპანია Frankston International, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. მერია ელიევას ბაზრობის გაუქმებას საკანონმდებლო ცვლილებებით გეგმავს. კახეთის განცხადებით, დედაქალაქის მთავრობა მუშაობს საკანონმდებლო ცვლილებაზე, რომლითაც ქალაქის საცხოვრებელ ზონაში აიკრძალება ექსპლუატაციიდან გამოსული ავტომობილების ნაწილებით ვაჭრობა, ჯართით ვაჭრობა, მარტივად და ალებადი ნივთიერებებით, ასევე მეორადი საბურავებით და სხვა დასახელების პროდუქტებით ვაჭრობა. ბევრი ადგილი გვაქვს ასეთი ქალაქში, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ჩვენთან აქვე ახლოს არის ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორია, რომელიც არის საცხოვრებელი ზონა, უამრავი ადამიანი ცხოვრობს და იქ პირდაპირ ხდება ასეთი მასალების, რაც ჩამოთვალე, ასეთი მასალების ყიდვა, გაყიდვა და ასე შემდეგ. ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა და რეგულირების ინიციატივა შეეხება, რა თქმა უნდა, დიდწილად იმ პროდუქციას, რომლის რეალიზაციაც ხდება ელიავას ბაზრობაზე, მაგრამ დიდი ალბათობით დაადგენს ფორმას, როგორ უნდა მოხდეს ამის რეალიზაცია და ნაკლებად შეზღუდოს მისი რეალიზაცია უშუალოდ ამ ადგილზე. ანუ ჩვენი იდეა არ არის სავაჭრო ცენტრი, უშუალოდ ელიავას ბაზრობა გავიტანოთ, თქვათ, ქალაქ გარეთ. შეიძლება ითქვას, რომ დედაქალაქის ათასობით მოვაჭრის ბიზნესი გაქრობის საფრთხის წინაშე დგება. პარლამენტში უკვე შევიდა მართველი პარტიის წევრთა მიერ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილება, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ და რომლითაც ქალაქის საცხოვრებელ ზონაში რიგი დასახელების პროდუქტებით, მათ შორის მეორადი საბურავებით, ჯართით და ალებადი ნივთიერებებით ვაჭრობა იკრძალება. კანონპროექტი ამ დარღვევისთვის ჯარიმებს ითვალისწინებს, რომლებიც მინიმუმ 500 ლარიდან იწყება. ამ ქმედების განმეორებისთვის ფიზიკური პირები 1000 ლარით, იურიდიული პირები 3000 ლარით დაჯარიმდებიან. მაქსიმალური სანქცია კი 6000 ლარს შეადგენს. კანონპროექტთან დაკავშირებით დღეს განმარტებები საქმის კურსის ეთერში გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ კახა კუჭავამ გააკეთა. ამ კანონპროექტის მიზანი არ არის რომელიმე კონკრეტული ელიავას ბაზრობა იქნება თუ სხვა რომელიმე ბაზრობის მიმართ რაღაც სანქციების შემოღება. აქ საუბარი არის რეალიზაციის და განთავსების წესის დარღვევაზე. ანუ თუ ისინი ამ წესის ფარგლებში გააკეთებენ ყველაფერს და რეალიზაციას მოახდენენ იმ სტანდარტების შესაბამისად, რომელიც მიღებულია, რომ გაფრქვევა ნაკლები იყოს ან საერთოდ არ იყოს, ამ შემთხვევაში ისინი შეძლებენ გააგრძელონ იქ, სადაც უნდათ. თუმცა ეს ის დეტალებია, რომელიც უკვე ჩვენ არ გვეხება კანონმდებლს. პროექტის მიხედვით 1 ივლისამდე საკრებულო მერიასთან ერთად უნდა დაამტკიცოს ესეთი ჩამონათვალი დიდი არის პროდუქციის რეალიზაციის და განთავსების წესი, რომელიც ძალაში შევა უკვე სექტემბრიდან. რაც იმას ნიშნავს, რომ იქ იქნება დეტალები შეყვანილი, ამაზე საკრებულო იმჟელებს. მემკვიდრეობით მიღებული მიწის ფლობა მხოლოდ ეთნიკურად ქართულ უცხოეთის მოქალაქეს შეეძლება სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრების შესახებ. კანონპროექტის მიხედვით ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე იკრძალება უცხო ქვეყნის მოქალაქე ფიზიკური პირის მიერ საქართველოში სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრების უფლება. იურიდიული პირის შემთხვევაში კი მიწას დაიკანონებს მხოლოდ ის, რომლის დომინანტი პარტნიორი ქართველი ან უფლობს კომპანიის წილის 50%-ზე მეტს. იურისტი კეთი კვარცხავა გვერდება ეთერში ამ თემაზე სასაუბროთ. საღამოშტოს ქალბატონო კეთი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ მოლოდინი მან კანონპროექტთან დაკავშირებით ცხადია იყო, მან უნდა დაარეგულიროს, ასე ვთქვათ, მიწის მართვის საკითხები საქართველოში, მას შემდეგ კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ ეს არის ქვეყნის მნიშვნელოვანი და არ შეიძლება რომ ფლობდეს უცხოეთის მოქალაქე. თქვენ რა მოლოდინი გქონდათ თავიდან გაცხადებული ის, რომ მემკვიდრეობით შეეძლო უცხოეთის მოქალაქის მიღება, ანუ ეს განმარტებული არ იყო. გავიგეთ, რომ მხოლოდ ეთნიკურად ქართველს შეუძლია ამ მიწის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფლობა. იურიდიულად სამართლებრივად კონსტიტუციასთან რამდენ შესაბამისობაშია ეს კანონი, რომელზეც ახლა მთავრობა პარლამენტი მუშაობს?
ერთ შესწორებას შევიტან, აქ არ არის საუბარი ეთნიკურად ქართველზე, აქ არის საუბარი საქართველოს მოქალაქეზე. კონსტიტუციაში გეთანხმებით, მას შემდეგ რაც შევიდა ცვლილებები უცხოელების მიერ სასოფლო-სამეურნეო მიწის ფლობასთან დაკავშირებული შეზღუდვების შესახებ, ჩვენ ველოდით მას შემდეგ რაიმე ცვლილებას და დაკონკრეტებას და კანონს იმისათვის, რომ ეს საკითხი ყოფილიყო დარეგულირებული ერთხელ და საბოლოოდ. ვინაიდან საჯარო რეესტრი უკვე მას შემდეგ რაც შევიდა ცვლილება და მანამდე დიდი ხნით ადრე ქმნიდა უსაფუძვლო და უკანონო დაბრკოლებებს რეგისტრაციებთან დაკავშირებით. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხი ყოფილიყო გარკვეული და დარეგულირებული კანონით და კანონქვემდებარე აქტებით, შესაბამისად იმისათვის, რომ უცხოელ მოქალაქეებს და იურიდიულ პირებს უცხოელების მონაწილეობით ქონოდათ გარკვეული წარმოდგენა და ინფორმაცია იმის შესახებ, რა შემთხვევაში აქვთ, ასე ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო მიწის ფლობის შესაძლებლობა. ამ კანონის ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც მე ვხედავ, არის იმაში, რომ მას აქვს პრაქტიკულად სრული გავრცელების და მოწვის არეალი, უცხოელ მოქალაქეს, ანუ არასაქართულოს მოქალაქეს საერთოდ ეკრძალება ამ ასეთი მიწების ფლობა და საკუთრება, უბრალოდ ფლობელობაზე არ არის საუბარი, საკუთრების უფლება ეკრძალება. და კანონი არ აკეთებს გამონაკლის არც იმ შემთხვევაში, თუ კი უცხოელი მოქალაქე უკვე ფლობდა სასოფლო-სამეურნეო მიწას, მანამდე ვიდრე ან კონსტიტუციური ცვლილება, ან კანონი იქნებოდა შესული ძალაში. ანუ კანონს აქვს, ესე ვთქვათ, უკუქცევითი ძალა. ანუ ჩვენთვის ახლა იურისტებისთვის უკუქცევითი ძალა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ბევრი მიზეზის გამო. პირველ რიგში, როდესაც სამართალს ასწავლიან უნივერსიტეტებში, ეუბნებიან, რომ კანონს, რომელიც ამძიმებს მოქალაქის მდგომარეობას, ზოგადად არ შეიძლება ჰქონდეს უკუქცევითი ძალა, თუ ეს არ არის განპირობებული რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებით. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ კანონით, პრაქტიკულად ვართმევთ უფლებას იმ პირებს, ვინც აქამდე უკვე შეიძინა სასოფლო-სამეურნეო მიწები, ამ მიწების ფლობის საკუთრების, უბრალოდ საკუთრების უფლებას ვართმევთ ამ პირებს და ამაზე ვავრცელებთ უკუქცევით ძალას. ახლა რა მესიჯია ეს ზოგადად? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ინვესტორებს ვეუბნებით, რომ საქართველოს კანონმდებლობა, რაც ახლა არის დაწერილი, არ არის საბოლოო სახით ჩამოყალიბებული. თუ შემოხვალთ საქართველოში, იცოდეთ, რომ ნებისმიერ მომავალ მომენტში, როდესაც შეიცვლება მთავრობა ან სახელმწიფო პოლიტიკა გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, ელოდეთ, რომ თქვენი საკუთრება არ არის, ასე ვთქვათ, საკუთრების უფლება არ გაქვთ გარანტირებული. ეს ნიშნავს იმას, რომ ის დარჩენილი 65%-იც, ესე იგი, შარშანდელი უცხოური პირდაპირ ინვესტიციების პრაქტიკულად შეიძლება აღარც ჰქონდეს. ანუ ეს არის ზოგადი, ასე ვთქვათ, საშიშროება, რომელიც ამ კანონთან დაკავშირებით არსებობს. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს კანონს პარლამენტს აქვს უფლება, რომ თვითონ განსაზღვროს პოლიტიკა მიწებთან დაკავშირებით, მათ შორის სასოფლო-სამეურნეო მიწასთან დაკავშირებით, საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ შეიძლება მოხდეს გაუაზრებლად, ისე რომ არ იყოს ეკონომიკური ფაქტორები გათვალისწინებული. ამ შემთხვევაში ხა ჩვენთვის ცნობილი სტატისტიკით საერთოდ ზოგადად საქართველოში არსებული სასოფლო-სამეურნეო მიწების მხოლოდ 1%-ს ფლობენ ამჟამად უცხოეთის მოქალაქეები. ესე იგი, პრაქტიკულად საქართველოს მოსახლეობის, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში აჟიოტაჟის შექმნა იმ თავითვე მოხდა სრულიად არარსებული საფუძვლით. არ ვიცი ვის ინტერესებში იყო ეს, არ ვიცი როგორ იყო საერთოდ ეს სახელმწიფო ინტერესებში. და იმის ნაცვლად, რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ჩარეულიყო ამ საკითხში და ამ არაჯანსაღ აჟიოტაჟში და როცა საინვესტიციო მიმსჯელობაზე იყო საუბარი ქალბატონქეთი ჩაგეკითხებით, მაშინ იყო გაცხადებული, მათ შორის პარლამენტის მხრიდანაც, მთავრობის მხრიდანაც, რომ საინვესტიციო მიმსჯელობა ისედაც არ ქონდა, თქვათ, სასოფლო-სამეურნეო მიწას და შესაბამისად, ანუ ის არანაირ ღირებულებას არ დაკარგავდა. ეს იყო ერთ-ერთი არგუმენტი, რომელიც იყო სხვათა შორის მთავრობის მხრიდან, რომ ისედაც არ იყო დიდი მოთხოვნა, შესაბამისად ეს მოთხოვნა არ შემცირდება, როცა ჩვენ დავაწესებთ გარკვეულ შეზღუდვებს უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის. კიდევ ერთი ნაწილი არის ჯარიმების ნაწილი. დასაწყისში იყო, რომ 3 წლის განმავლობაში ზედიზედ თუ არ დამუშავდებოდა მიწა, ექვემდებარებოდა ის ჩამორთმევა სახელმწიფო შეძლო ჩამოერთმია მფლობელისთვის, მესაკუთრისთვის. ეს მოდის თუ არა პირდაპირ წინააღმდეგობაში კონსტიტუციასთან და საკუთრების უფლებასთან და ჯარიმების ნაწილი ამდენად გამართულია სამართლებრივად, რომელსაც ახლა ითვალისწინებს კანონი.
ნუ ბევრი რამ არ არის გამართული ამ კანონში, ჯერ აქედან დავიწყოთ, მე აგერ ჩემ თვალწინ მაქვს ეს კანონ პროექტი უბრალოდ. ძალიან ბევრი რაღაც არის დასახვეწი, ბევრი რაღაც არის განსამარტი, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანს ტოვებს, რაც ასე არ უნდა იყოს ნამდვილად. თუმცა კანონი საჭიროა და კანონზე მუშაობა საჭიროა და რა თქმა უნდა კონსტრუქციულ რეჟიმში კანონშემოქმედებითი საქმიანობა ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ფართო წრეებთან, ბიზნესის, სამართლის, ანუ იურისტების და ბიზნესის ფართო წრეებთან შეთანხმებით. ამ შემთხვევაში ხა თქვენ რასაც მეკითხებით, ჯარიმების დაწესება რამდენად არის სამართლიანი, ნებისმიერი დისკრიმინაციული კანონი არ არის სამართლიანი. აქედან ამაზე შევთანხმდეთ, ხო? ანუ ნებისმიერი კანონი, რომელიც პირთა ჯგუფს მათი მოქალაქეობის, ეროვნების, კუთვნილების მიხედვით, ასე ვთქვათ, უწესებს დისკრიმინაციულ ან განსხვავებულ რეჟიმს არის იმთავითვე არასწორი, თუ არ არის განპირობებული ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებებით. ამ კანონში არის ერთი კატეგორია, რომელშიც სასაზღვრო მიწებზეა საუბარი და ასე შემდეგ, რასაც შეიძლება მეტი დასაბუთება ქონდეს და თუ გახსოვთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება წლების წინ მიღებული ამ საკითხზე, იქ ზუსტად ამაზე იყო საუბარი, რომ თუ არის რაიმე რაციონალი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს უსაფრთხოებისთვის საჭიროა რაღაც შეზღუდვების დაწესება სასაზღვრო ზოლთან კავშირებით ეს უნდა ვრცელდებოდეს ყველაზე არა მხოლოდ უცხოეთის მოქალაქეებზე და უნდა იყოს განპირობებული რაღაცა ობიექტური გარემოებებით. ამ შემთხვევაში ეს არის გათვალისწინებული, მაგრამ არის ძალიან ზოგადად და აქაც გარკვეული კონკრეტიზაცია საჭირო. მაგრამ აქ არის მოცემული ერთი, ასე ვთქვათ, მომენტი, რომელიც ასე ვთქვათ, მიზნებს ასახავს ამ კანონის. ანუ კანონის მიზანი ვითომ და არის და ასე თითქოს დაიკითხება, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებით მოხდეს მიწების დამუშავება. იმ შემთხვევაში, თუ მას ფლობენ იურიდიული პირები უცხოელების მონაწილეობით. სხვა შემთხვევაში, როგორც მოგახსენეთ, ფიზიკურ პირებს საერთოდ ეკრძალებათ ქართული მიწის ფლობა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ევროპული ქვეყანა, მათ შორის საფრანგეთი, იტალია, ასე შემდეგ, თავისუფლად რთავს ნებას უცხოელ მოქალაქეებს შეიძინონ სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთები და ესე იგი ჩვენთან გახდა თურმე ეს პრობლემა. კი ბატონო, ვთქვათ, ეს არის პრობლემა, მაგრამ ერთი პირველი და ამომავალი არ შეიძლება ზოგადად მესიჯის თვალსაზრისით, ანუ გზავნილის თვალსაზრისით, რომელსაც ამომავლოთ ინვესტორებს უგზავნით. ბიზნეს გარემოს თვალსაზრისით, ჯანსაღი სამართლიანი გარემოს თვალსაზრისით ქვეყანაში, ანუ სამართლებრივ სახელმწიფოს თუ ვაშენებთ, საკუთრების ჩამორთმევა არის სრულიად დაუშვებელი. ანუ ჩვენ ამ კანონით პრაქტიკულად საკუთრებას ვართმევთ იმ პირებს, ვინც აქამდე შეიძინეს. ანუ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეკონომიკური თქვენ ამბობდით, რომ ეკონომიკური დანიშნულება ამბობენ, რომ არ აქვს მაინც ამ მიწების ფლობას და პირებმა შეიძინეს საქართველოში სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთები და მათ ვართმევთ საკუთრების უფლებას, ამას მაშინ არანაირი გამართლება არ აქვს. რას ნიშნავს ეს? ესე იგი, არც ეკონომიკური, ასე ვთქვათ, მიმზიდველობა არ აქვს ამ მიწებს, არანაირ რაღაც ისეთ ღირებულებას არ წარმოადგენს, მხოლოდ და მხოლოდ პოპულისტური მიზანი რჩება ამ შემთხვევაში სახეზე. თუმცა, კაბატონკეთი, ამ ნაწილში გეთანხმებით აბსოლუტურად აჟიოტაჟი თითქოს და რაღაცას გვართმევენ და დიახ, გეთანხმებით ამ ნაწილში აბსოლუტურად. კიდევ ერთი საკითხი და არგუმენტი რაც იყო, ეს არის იჯარის უფლება, რომელიც შეუძლიათ ინვესტორებმა 59 წლით მოიპოვონ და შემდეგ გაახანგრძლივან, ანუ მიმზიდველობის კუთხით ინვესტორებისთვის ეს არ არის რამე ტიპის დადებითი გზავნილი, ანუ ეს არ ცვლის იმ მოცემულობას, რომელიც აქვს ამ კანონს, ანუ ეს არ არის კარგი ინვესტორებისთვის, რომ ისინი შემოვიდნენ შეიძინონ. მოგახსენებთ ჩემ აზრს, როგორც იურისტი, ხო, როგორც იურისტი მოგახსენებთ ჩემ აზრს. მას შემდეგ, რაც ჩვენ ვეუბნებით უცხოელ პირებს, რომ ჩვენ ვართმევთ მათ ქონებას, საკუთრებას, მას შემდეგ არც ერთი გზავნილი აღარ არის უკვე პოზიტიური, ჩემი აზრით. იმიტომ რომ ეს უკვე მეტყოლებს იმაზე, რომ ხვალ შეიძლება არც იჯარა გვესიამოვნოს მაინც და მაინც და არც რაღაც უცხოელების იჯარით აღებულ მიწაზე სიარული გვესიამოვნოს და ასეთ შემთხვევაში მათი გაყრაც მოვინდომოთ და წარმატებითაც მოვახერხოთ. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა კეთი კვარცხავა, იურისტი საუბრობდა საქმის კურსის ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. შემშვიდობებით და განვაგრძობთ ეთერს. ცენტრპოინტი დაზარალებულების დაკმაყოფილება სახელმწიფო ან მუნიციპალიტეტი თავის თავზე არ აიღებს, განცხადება თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ გააკეთა, როგორც მან BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა, მუნიციპალიტეტის სამშენებლო კომპანია M-კვადრატის შემდეგ ამ ადამიანების ეტაპობრივად დაკმაყოფილებისთვის ახალ ინვესტორებს ეძებს. შეგახსენებთ, რომ ცენტრპოინტის დაუმთავრებელი პროექტების დასრულებას სამშენებლო კომპანია M-კვადრატი აპირებდა, თუმცა საბოლოო შეთანხმება ვერ შედგა.
კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებული მოქალაქეების ფართებით დაკმაყოფილების მიზნით გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაში 4 კომპანიამ გაიმარჯვა. ამის შესახებ თბილისის მერმა ახალკალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, აღნიშნული მიმართულებით 3000-ზე მეტი ოჯახია დაზარალებული და ქალაქის მთავრობა მათ ამ პრობლემის მოგვარებას დაპირდა. კალაძის თქმით, ტენდერში გამარჯვებული კომპანიები იღებენ ვალდებულებას, რომ 200-მდე დაზარალებული ოჯახის საცხოვრებელი ფართებით დააკმაყოფილონ. მისივე თქმით, კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებული მოქალაქეების საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილების პროექტი გრძელდება და აღნიშნული პრობლემა სრულად მოგვარდება. თბილისის საკონცერტო დარბაზი სახელმწიფოს მართვაში უნდა დაბრუნდეს. ამის შესახებ განცხადებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ავრცელებს. საია სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს მიმართავს და მოუწოდებს, რომ სააგენტომ დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს პროცედურები, რომელიც თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზის სახელმწიფოს მართვაში დაბრუნებასთან არის დაკავშირებული. ასევე დროულად და პროაქტიულად მიეწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზის სახელმწიფო მართვაში დაბრუნების მიზნით გაწეული საქმიანობის შესახებ განცხადებები დღეს საქმის კურსის ეთერში სულხან სალაძემ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარემ გააკეთა. ცალსახად დასტურდება, რომ კომპანია 8 წლის განმავლობაში არ იხდის არც მართვის საზღაოს, არც პირგასამტეხლოს და დღეისათვის ეს დავალიანება უკვე 3 მილიონ ლარზე მეტია. თუ შევხედავთ ჩვენ ამას ციფრებში, ეს მოიცავს როგორც მართვის საზღაოს, ასევე პირგასამტეხლოს ნაწილს. ხელშეკრულებით, რომელიც თავის დროზე გაფორმდა კომპანიას 2007 წელს, იქ ძალიან მკაფიოდ და ერთმნიშვნელოვნად წერია, თუ რა შეიძლება იყოს სამხრივად ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველი და მინდა გითხრათ, რომ ამ ფორმით ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველი უკვე 8 წელია პრაქტიკულად არსებობდა ბუნებაში, თუმცა ამის გამოყენება პირველად გადაწყვიტა ქონების მარცვლოვნულმა სააგენტომ 2019 წლის იანვარში. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა მთავრობას ანაკლია სპორტის დაფინანსებასთან დაკავშირებულ 8 საკითხზე იურიდიულად დაზუსტებული დეტალური პოზიცია წარუდგინეს. 8 პუნქტიანი მოთხოვნების დეტალურად ჩასვლაზე მთავრობა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები 8 თებერვლის შეხვედრაზე შეთანხმდნენ. დოკუმენტი უკვე გადაგზავნილია მთავრობის შესაბამის უწყებებში. მარტის ბოლოს იგეგმება მეორე ინტერაქციული შეხვედრა საერთაშორისო ფინანსო ინსტიტუტებს, მთავრობასა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმს შორის. ინფორმაციისთვის, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები ანაკლიის სპორტის პროექტის 400 მილიონი $400 დაფინანსებას განიხილავენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან რეორგანიზაციის შედეგად გათავისუფლებული 63 თანამშრომლიდან სხვა საჯარო უწყებებში ვერც ერთი დასაქმდა. პრეზიდენტის პრეს-სპიკერის ინფორმაციით პროცესი ოფიციალურად 15 მარტს დასრულდება, რაც შეეხება ინფორმაციას, თუ რა თანხა იქნება გადასახდელი პრეზიდენტის ადმინისტრაციას 63 თანამშრომლისთვის კომპენსაციის სახით. ეს ინფორმაცია საჯარო 15 მარტის შემდეგ გახდება. ინფორმაციისთვის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში 140 საათამდე თანამშრომელი მუშაობდა აღმასრულებელი ხელისუფლების გადაწყვეტილებით. მათი რაოდენობა 60-მდე შემცირდა. საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ სარეზერვო ფონდიდან 3.500.000 ლარი გამოყო ღონისძიებისთვის საქართველოს ღვინის სამშობლოა, რომელიც ტოკიოშია დაგეგმილი. შესაბამისი განკარგულება გუშინდელი დღით არიღდება და მას ხელს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე აწერს. აღნიშნული თანხიდან საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სიპი ღვინის ეროვნული სააგენტო 3.250.000 ლარს მიიღებს. დანარჩენი 250.000 ლარი კი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთვის გამოიყო. საქართველოს ღვინის სამშობლოა. ტოკიოში ბიზნეს ფორუმის ფარგლებში 15 მარტს გაიხსნება და 7 მაისამდე გაგრძელდება. 13-დან 15 მარტის ჩათვლით იაპონიაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის სამუშაო ვიზიტიც გაიმართება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დღეს კომერციულ ბანკებს უცხოურ ვალუტაში მოზიდული სახსრებისთვის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 5%-ით გაუზარდა. შედეგად ამ განაკვეთება 30%-ს მიაღწია. სების განმარტებით ეს ცვლილება ფინანსურ სტაბილურობაზე მოქმედი რისკების შემცირებას ემსახურება, თუმცა მას შემდეგ, რაც კომერციულ ბანკებს 1 წლამდე ვადიანობის დოლარისა და ევროს რესურსის მოზიდვა გაუძვირდათ, არ არის გამორიცხული მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის ზრდას უცხოური ვალუტის შესხის გაძვირება მოჰყვეს. მეტიც ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის განცხადებით ეს ნაბიჯი სწორედ ამას ემსახურება.
და კიდევ ერთი ინფორმაცია ეროვნული ბანკიდან სებმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 6.5%-მდე შეამცირა მარეგულირებლის ცნობით წლის დასაწყისიდან ისევე როგორც გასული წლის განმავლობაში ინფლაციის მაჩვენებელი პროგნოზების შესაბამისად მიზნობრივი დონის პარკლებში ნარჩუნდება. თებერვალში წლიურმა ინფლაციამ 2.3% შეადგინა. ამასთან 73,642 მომხმარებელს რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ წესრიგებზე საპროცენტო განაკვეთი შეუმცირდება. MyWay Airlines ფრენებს რუსეთის მიმართულებით იწყებს, როგორც BMG-ს კომპანიის კომერციულმა დირექტორმა იგორ აბციაურმა განუცხადა, ფრენები 26 აპრილიდან კვირაში 3 ჯერ შესრულდება, თუმცა მიმდინარე წლის ივლისში სიხშირეების რაოდენობა გაიზრდება და ფრენები საქართველოსთან ყოველ სამშაბათს, ოთხშაბათს, პარასკევს და კვირას განხორციელდება. თებერვლის ბოლოს მივიღეთ ნებართვა, ერთი წელი ამას ველოდით, 26 აპრილიდან დავიწყებთ ფრენებს. თბილისი, ჟუკოვსკი, თბილისის საჰაერო ხაზზე აცხადებს აბციაური. მისივე თქმით, ფასები რუსეთის მიმართულებით 150 ევროდან დაიწყება, რაც შეეხება ევროპას. კომპანია ნებართვებს მიმდინარე კვირის ბოლოს ელოდება. შეგახსენებთ, ავიაკომპანია MyWay Airlines-ი ამ დროისათვის ფრენებს მხოლოდ თბილისი, თელ-ავივი, თბილისის მიმართულებაზე ასრულებს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის განცხადებით TBC ბანკისა და მისი დამფუძნებლების გარშემო არსებული ვითარების შესახებ მათთვის ცნობილი მიმდინარე წლის იანვარში გახდა. ამის შესახებ ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ენათქვამენ, მათივე თქმით, კონიურული და სწორი იყო TBC ბანკის დამფუძნებლების გადაწყვეტილება ბანკთან მიმართებაში. ამას გარდა, როგორც განცხადებაში ენათქვამი, TBC ბანკმა რამდენიმე დღის წინ მოუწოდა ყველას, რომ თავი შეიკავონ ბანკთან დაკავშირებით განცხადების მტკიცებით ფორმაში გაკეთებისგან. იანვრის დასაწყისში მაშინვე როგორც კი ჩვენთვის ცნობილი გახდა TBC ბანკისა და მისი დამფუძნებლების გარშემო არსებული ვითარების შესახებ. საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ გამართა შეხვედრა, სადაც მოვიწვიეთ TBC ბანკის დამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. ამ შეხვედრამდე ჩვენთვის არ იყო ცნობილი TBC ბანკში თვეების განმავლობაში მიმდინარე შემოწმებებისა თუ სხვათა თაობაზე და ბუნებრივია. ასოციაციის წევრებს გაუჩნდათ სურვილი მოესმინათ ჩვენი წევრი ორგანიზაციის ირგვლივ არსებული ვითარების შესახებ. აღნიშნული შეხვედრის დამთავრებისთანავე ჩვენ დავამყარეთ კომუნიკაცია პრემიერ-მინისტრთან, რომელიც მეორე დღესვე შეგვხვდა. ობიექტურობის დაცვის მიზნით უნდა ითქვას, რომ TBC ბანკთან, როგორც საბანკო ინსტიტუტთან დაკავშირებით მოვლენები ისე განვითარდა, როგორც იყო დაპირება პრემიერ-მინისტრის მხრიდან. საპენსიო ფონდში 100 მილიონი ლარია მობილიზებული. ამის შესახებ BMG საპენსიო სააგენტოდან აცნობეს ლევან სურგულაძის ინფორმაციით, როგორც კი საინვესტიციო საბჭო დაიწყეს მუშაობას რისკების მინიმუმამდე დაყვანის მიზნით, თანხები განთავსდება დივერსიფიცირებულ პაკეტებში. ბიზნეს ომბუდსმენი შინაგან საქმეთა სამინისტროს სასროლეთის მოსაწყობად შესაბამისი ნორმების დადგენის თხოვნით მიმართავს. ირაკლი ლექვინაძის უწყება შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის დადგენილებაში ცვლილებების შეტანას ურჩევს. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ცნობით, მათ მიმართა ერთ-ერთმა კომპანიამ, რომელსაც სურს საქართველოში ღია სასროლეთის მოწყობა, თუმცა კანონმდებლობით გათვალისწინებულია უსაფრთხოების ისეთი ნორმები, რომლის დაკმაყოფილების მიზნით მას მოუწევს მნიშვნელოვანი ოდენობის ხარჯის გაწევა, რაც პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის სასროლეთის მოწყობას. ქართული კომპანიების ფასიანი ქაღალდების შეძენა უცხოელი ინვესტორებისთვის გამარტივდა. საერთაშორისო ცენტრალური დეპოზიტარის Clearstream-ის საშუალებით ფასიანი ქაღალდების შენახვა და ანგარიშწორება სახელმწიფო და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან ერთად კერძო კომპანიებსაც შეუძლიათ. როგორც სეფში ამბობენ, უცხო ქვეყანაში ფასიანი ქაღალდების შეძენა საკმაოდ ხანგრძლივი და შრომატევადი მოსამზადებელი პროცესი უძღვის წინ. საერთაშორისო ცენტრალური დეპოზიტარები და გლობალური კასტოდიანები ამ პროცესს ინვესტორებისთვის საგრძნობლად ამარტივებენ. მათ საქართველოში ერთჯერადად თავად გაიარეს ეს პროცედურა, შეისწავლეს ქართული ბაზარი, კანონმდებლობა, რეგულაციები, გააფორმეს ხელშეკრულება ერთ-ერთ ქართულ ბანკთან მომსახურების თაობაზე და შესაბამისი ინფრასტრუქტურაც მოაწყვეს. 15 თებერვლიდან დღემდე მას შემდეგ, რაც მერიამ კაორი კოეფიციენტის მატების აკრძალვა დააფიქსირა, კაორი კოეფიციენტის გადამეტებასთან დაკავშირებით მერიაში 50 განაცხადი შევიდა. ინფორმაციას თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის ურბანული განვითარების საქალაქო სამსახური ავრცელებს. ამასთან უწყების ცნობით 50 განაცხადიდან გადაწყვეტილება ამ ეტაპზე არც ერთ მათგანზე არ არის მიღებული. თავის მხრივ, როგორც თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის დღევანდელი სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, მერია ინარჩუნებს მკაცრ და პრინციპულ დამოკიდებულებას თითოეულ მოთხოვნაზე, რომელიც აკრძალვის ამოქმედებამდე კაორი კოეფიციენტის ზრდის შესახებ შევა უწყებაში.
საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.